ლორწო მოძდევს და თვითონაც აი ნახეთ წყალი სულთან ლორწოა. ხა თუ რავი რაც არის და არც იწმინდება. აი გურამგურამაში. ხო, წყალი დაბინძურებულია. ეკოლოგიური კატასტროფაა თევზებთანაც. დინარეები, აუ, ვერც ვერავინ, ვერც ბანაობენ. აბა აქ ამ წყალში, რა ვიცი, რანაირად. აი, ქარხანას, ქვის ქარხანა იქიდან გამოდის წყალი კანალიზაციის სახით ნახარში. გამოდის ხევში და უერთდება აი ზემოთ. და აბინძურებს ალაზანს. თუნა ფილტრები დააყენონ ან რაღაცა გამწვინებელი საშუალება გააკეთონ და აღარ დააბინძურონ გარემო. რა ვიცი, ეკოლოგიური ფასადზე არავინ პატრონი არავინ არ ყავს, რომ ეს საქმე მოაგვარო. ფულს მე შეიძლებაოს, იმიტომ რომ ხარჩი მეტად ჩავარდებიან, ფილტრები დააყენონ და გაწინიშნონ. სახლეობა სუნი და მე კიდე იქ ვენახებში ვერ გაჩერებულა ხალხი ყროს წყალი. ხევი და ხევიდან მოხდა. სუნ საიტანს კიდე დიდხანს არ გაჩერდები ნაკვეთში, აი ერთ საათ ვერ შეხნა. დიდა დაბინძურდა გარემო. ალაზანს. ვერც ახალგაზრდები ჩამოდიან ერთი გასართობი და საბანაო წყალი აქ აქვს. ალაზანს დაბინძურდა, ჩვენთანაც ჩამოდის ის ხევიც. უკვე მოსახლეობა დაანაწუხდება რა იმ სუნის და იმ ხარხნებიდან. რავი, არა მარტო ის ხევი არ ჩამოდის, სხვა ხარხნებიდან, სხვა სოფლებიდანაც. მეორე ხევი ვერტდება მას და ყველა უკვე ისე არის, რომ ალაზანსაც შეეტყო უკვე რა. სიბინძურა და უბედურება. ბავშვები ბანაობენ ხოლმე? ბავშვები ბანაობენ, მაგრამ აჰა, ბარა არის.